გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე ვარ. მოგესალმებით და შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მოდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშტეგის Facebook გვერდზე შეგიძლიათ, ასე რომ დარჩი ჩვენთან ერთად, ახლა კი გაგაცნობთ დღევანდელ თემებს. შემდეგი 45 წუთს სამ ჰეშტეგს დავუთმობთ. სოფელ ითხვისის მკვიდრთა რეალობას ვრცელ სიუჟეტში გაგაცნობთ. ბოლო ცნობებს უკრაინიდან რონდელის ფონდის მკვლევართან გიორგი ბილანიშვილთან ერთად მიმოვიხილავთ. რუსეთ-უკრაინის ომის გავლენას აფხაზურ და სამხრეთ ოსურ განწყობებზე შეაფასებს დავით ბრაგვაძე, საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელი. დავიწყოთ პირველი ჰეშტეგით. დავიწყოთ, მარიამ. 27 მარტიდან სოციალური ქსელებითა და მედია საშუალებებით გავრცელდა ინფორმაცია ჭიათურის მუნიციპალიტეტის სოფელ ითხვისში არსებული ვითარების შესახებ. ადგილობრივებმა გზებსა და სახლებზე ბზარები და ნაპრალები შენიშნეს. ბოლო მონაცემებით კი დაზიანებულია 25-ზე მეტი სახლი. რამდენიმე სრულად დაინგრა, ზოგი საცხოვრებლად უარგისი გახდა. ზოგიც კი უბრალოდ მიწაში ჩაიმარხა. სოფლის მაცხოვრებლები ნგრევას მაღაროს მუშაობას უკავშირებენ, თუმცა კომპანია ჯორჯიან მანგანეზი არ ადასტურებს უშუალოდ იმ კონკრეტულ ტერიტორიაზე სამუშაოების განხორციელებას, სადაც მოსახლეობა დაზარალდა. დაზიანების გამომწვევი მიზეზების შესახებ გეოლოგიური კვლევა ჩატარდა, რომლის პასუხიც უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. მარტის ბოლო დღეებში ჭიათურის მუნიციპალიტეტის სოფელ ითხვისის მაცხოვრებლებმა საკუთარ სახლებზე ბზარები, ეზოებსა და გზებზე კი ნაპრალები შენიშნეს. სოფელში, სადაც 2014 წლის აღწერის მიხედვით 1882 ადამიანი ცხოვრობს, ბოლო მონაცემებით 25-ზე მეტი სახლი დაიბზარა. რამდენიმე სრულად დაინგრა, ზოგი საცხოვრებლად უვარგისი გახდა, ზოგიც კი უბრალოდ მიწაში ჩაიმარხა. ადგილობრივების თქმით, სახლებზე ბზარები ადრეც ჩნდებოდა, თუმცა ამ მომენტისთვის არსებული ვითარება სწრაფად ცვალებადი, გაცილებით მასშტაბური და საგანგაშოა. რეალობა განსაკუთრებით მძიმეა სოფელ ითხვისის ორ, გოგატიშვილი მახათაძეებისა და მეგრელიშვილების უბანში. დასახელებულთაგან პირველში არიან ისეთებიც, ვინც სახლის შელამაზება სულ ახლახანს მორჩა, ვინც ასწლოვან ვენახს საკუთარი ხელი დღიდან დღემდე ახარებდა, ვინც ოჯახს საქონლის მოვლა პატრონობითა და სასოფლო სამეურნეო ნაკვეთების დამუშავებით არჩენდა. ახლა ყველა მათგანს ერთი შემზარავი რეალობა აერთიანებს. არავის სურს და მაინც იძულებულია, რომ საკუთარი კერა მიწის ანაბარა დატოვოს. ტალავერი ასწლოვან ევაზე არის თითქმის. 44 წელში გაშენებული არის და იქიდან მოყოლებული იყო და ესე სულ რკინა ბეტონში რაღაცაში, მაგრამ და ეს ნახეთ როგორ არის ჩანგრეული. ესე წაიღო და დააწვინა მთლიანად ძირს. ეხლა დავშალეთ, 2-3 დღეა შლიეთ და ისე უკვე ჩასვლით ვეღარ ჩავდიოდით დაბლა, იმიტომ რომ სულ დაწოლილი იყო ძირს და ნელა-ნელა გამოყვა და ეხლა ყოველდღიურად იმატებს ზოლები და მოჩნდება იქ რომ იყო რამოდენიმე მეტრი დაბლა და მოდის და იქ მთლიანად ჩავარდა. იქ ჩავარდნილია ადგილი ეს ჩემს სახლის გვერდზეც არის და იმიტომ ჩანს ესეთი საშინელი სიტუაცია. ჩემს იქით კიდე ერთი 12 გლეხი მეტი არის, რომლებიც სულ ყველა დაცლილია უკვე. გასულებერიან პატარა ბავშვებით იმით როგორ რანაირად. რა ვიცი, მერია მუქირავა სახლები და შეიყვანა იქ, რომ დროებით შეინახო რაღაცა რაც ქონდათ და ამას ვინ აუნაზღაურებს ვინმე ან ბავშვი რომ სას ერთ ოთახში და ორ ოთახიანში რომ აქედან წავა, სად უნდა წავიდეს იქ. სახლი დაცლილი, მაგრამ ღამეს სხვაგან მოთევ და მე დილით მომდივარ და ვაგზელებს მშობებს. იქ ადრე ერქვა ლენინის მაღარო, ეხლა შუქროთის მაღარო არის, იმან დაამუშავა იქით და მხარე. აქეთ არის ითხვისის მაღარო, ადრე პატარიძის მაღარო ერქვა. ის იმან დაამუშავა და ნუ ეხლაც კილომეტრებია შიგნით აქსელილი ეს ისო. და პატარა ადგილი კი არ არის, 3-4 მეტრი და ზოგან კიდევ მეტი რო სიცარიელე შიგნით და სადაც ნახა და როგორც ნახა ადგილი წაიღო ისე და მიაქსე. ერთი კვირა არის ზუსტად რაც შემეზოში შევნიშნე ესეთი საბზარები და იმატებს ყოველ დღე და მიდის ქვევით და ქვევით დაბლა. სახლი იწევს უკან ყოველ დღე უკვე ხვდება სხვა ადგილზე გადმოადგილებული
ვარ საშინელ დღეში, აი ამ ხელა ხრამებია გაჩენილი, იმატებს და იმატებს. მივდივარ ქვემოთ, აქ გაჩნდა ტბა, საიდან მოვიდა ეს წყალი, არ ვიცით. ჩასვლა იქამდე ვეღარ გავდივარ. ჩემი ჭიშკარი, ეზოს ჭიშკარი, გადავიდა 1 მეტრით იქით. მეზობლის სიმაში ეზოში გადავიდა. იმდენად გაიწია ამ მიწამ, მიდის და მიდის იქით. რა ხდება, ჩვენც არ ვიცით. მაღარომ დაგვაზიანა. როდის გამოიღეს ეს მადანი, როდის გამოიმუშავეს, არ ვიცით. განადგურებული ვართ. დღედაღამი არა გვაქვს მოსვენება, დილით გათენებულს წამო ადრე ვდგებით ზეზე, რომ შევხედოთ რა მდგომარეობა არის ჩვენ ეზბუებში. ღამე მიწა რო წყდება, აქვს საშინელი ხმა. საშინელი შემზარავი ხმა, ენით აუწერელი, ალბათ არ ვიცი. რას განვიცდით, ვართ დაძაბულები მთელი ოჯახი, მთელი უბანი და მთელი სოფელი, არ ვიცი. ასეთი საშინელება ალბათ არ მომხდარა ჭიათურის მასშტაბით არსად, როგორც ამ ხელა მიწის ჩამოშლა მოხდა, ხდება აქ ჩვენთან ითხვიში. ცხოვრობდით ამ სახში ტკბილად, ბედნიერად, მორჩით ყველაფრის გაკეთებას და აღწი გვინდოდა, რომ ეზოში გამოხედვა გვიხაროდა, რომ შემოგთავაზეს ქირებით გაყვანა. მეც ვეძებ პირადად ეხლა 1-2 დღეში ალბათ მეც გავალ სავარაუდოდ, სადაც არ უნდა წამიყვანონ. ოქროს კოშკები რო ამიგოს ვინმემ და იქ მიმიყვანოს, მე ჩემი სახყარი და ჩემი ითხვისი ყველაფერს მირჩევნია. მიყვარს ჩემი ეზო, ჩემი სახლი, ჩემი უბანი, ჩემი ხალხი. სასწაული უნდა მოხდეს ალბათ, მაგრამ ეს სასწაულები არ ხდება, ასეთი სასწაულები. 27 წელს ვიყავი თბილისში, ცხოვრობდი, მომეთ ამეყობა მეუღლე და დავტოვე თბილისს და ჩამოვიდი აქ. რაც არ უნდა მოხდეს, მე ამ ადგილს ვერ დავტოვებ. რაც არ უნდა მოხდეს, არც ალეჩთა ვეძებ ჩემო კარგო და არც არაფერს. დავიწყე გუშინ დაცლა და დავტოვე. იმიტომ რომ მე ცარიელ კედელს დავინახავ, ალბათ გამისკრება გული. აქ შრომაზე და თახარჯვაზე არ არის საქმე, არც თანხაზე არ არის. აქ სულიერობაზეა საქმე. ერთმანეთი ისე იყოს, ერთი ოჯახის წევრები ვართ. ჩავეხუტებით ერთმანეთს, გადავკოსით და ვიწყებთ წერილს. ჩვენ ჩვენი ადგილი გვინდა. შემეკითხა ვინმე რომ გამოცხარა აქაურობა? ახლა ნუ გვეკითხებია, საწაკიყო როგორ წაკიყვანოთ. გააკეთონ ისე როგორც ხალხსა ჭირდება ისე. რა გარიშია ლაპარაკი აქ და რა თანხაზია და რა ფულზია საუბარი. კიდე მარჩელობა აქა, მე არ დამინგრევი ხარ და სხვა დაგანგრიაო. არა გენაცვალ. მე არჩევანი არ გამიკეთებია. არ გამაკეთებინეს მაგათმა. სახლია თუ ეზუა თუ რაღაც არის, დაიწყო ნელ-ნელა განამართლა დღევანდელი ეს კი არ არის დღევანდელი საქმე. დღევანდელმა გამოიწვია დღევანდელი მდგომარეობა, ადრინდელმა შეუწყეს ხელი, რომ არ უნდა შემოსულიყვნენ აქ, შემოვიდნენ, რა იცი შენ გაბატონო მეუბნები. რა ვარ ავიცი, რას თუ არ ვიცი. შემოვიდნენ იმ მდგომარეობის არა და გამოთხარეს ეს დარჩენილი ნაწილი და რაღაც ფეხები ყოფილი, ახლა მე გეოლოგი არ ვარ, მაგ შევიდა და კაი ხალხი ვინც იყო, აღარ არიან ეს ხალხი და შემოვიდნენ, ახლა ექიმს დააყენებ და რა ქვია იმას მასტერებს დააყენებ, მაგ შევიდა და ვერაფერს ვერ გიგერმიდგენ. დღე და ღამე დადიან გამგლებიდან დაწყებული, რა ვიცი, დადიან მაგის საწოდებას ვერ ვიტყვი, თვითონაც ძალიან ცუდღეში არიან. აქ ერთი 500-600 მეტრში არის მაღარო გუგუნობს, აქ არის ითხვისის მაღარო. აქეთ აგერ ყურიზეში აქვე შუქურის მაღარო, ორი მაღარო გადი გამოდის, რომელს მოკითხობ ეჭკუა და გონება. მე არ ვიცი, არ მაინტერესებს. აქ იყო დარჩენილი მაღარო, შრომობდა ხალხი ერთი ადრე 50 წლის უკან და დატოვეს ეს. რაღაც ფეხები ყოფილა, რომ არ დაგრეულიყო სოფელი. ახლა რა ვიცი, რა ხდება ქვეუჩინით, ვინ გამოაცხრა, რამ გამოაცხრა, მაგრამ ყოველთვის არის მაღაროს ბრალი. აქ მეწყერი, არა, გამორიცხულია. მეწყრის გამარტება ძალიან კარგად ვიცი. არ მეშლება მეწყრის გამარტება და მაღაროს გამარტება. სოფელ ითხვის მაღაროს მუშაობისა და წიაღისეულის მოპოვების მრავალწლიანი ისტორია აქვს. ფსარების გაჩენასა და ანგრევის პროცესებს ადგილობრივები ჯორჯიან მანგანეზის საქმიანობას უკავშირებენ, კომპანიას, რომელიც ჭიათურაში 2007 წლიდან ოპერირებს. ჩვენთან საუბრის დროს კომპანიის სპეციალურმა მმართველმა ნიკოლას ჩიქოვანმა განაცხადა, რომ სოფლის მიმდებარედ თავდაპირველად ჯორჯია მანგანეზი მუშაობდა, შემდეგ კი მანგანესთან დაკავშირებული კომპანია შპს GM ითხვისი. თუმცა ჩიქოვანი არადასტურებს უშუალოდ იმ კონკრეტულ ტერიტორიაზე სამუშაოების განხორციელებას, სადაც მოსახლეობა დაზარალდა. ჩვენ თუ ვლაპარაკობთ სოფელი ითხვისი და მის შემოგარენში, საკმაოდ დიდი ტერიტორიაა. ჯორჯიან მანგანეზი მუშაობდა იქ, ეხლა მუშაობს ითხვისი, მაგრამ კონკრეტულ ტერიტორიაზე, რომელსაც ეს ფაქტი მოხდა, იქ ამ კომპანიებს არ უმუშავიათ. და ის არის ფერდის მეორე მხარეს, მანძილი საკმაოდ დიდია, შეიძლება კილომეტრამდე იყოს, სადაც გადის გვირაბი, რომელიც არ არის მუშა გვირაბი, ანუ იქ მოპოვებით სამუშაოები არ მიმდინარეობს, არის მარტო სატრანსპორტო გვირაბი, ის სახლოებზე და კიდე ერთხელ ვიძახი ამ ადგილს და არასოფელ ითხვის.
ამ ადგილს უახლოვდება 400 მეტრით, ამაზე ახლოს არ მიდის. Არავინ არ გაურბის პასუხისგებლობას, კომპანია ჩართულია, მაგრამ დიდ სამუშაოს ასევე ატარებს სახელმწიფო სტრუქტურები და ჩართული ყავთ ყველა შესაბამისი სამსახურები. რა თქმა უნდა, ხო, უნდა დაველოდოთ კომისიის დასკვნას და გვითხრას, რამ გამოიწვია ეს, როდის დაიწყო, რამ გამოიწვია ჩვენს, მაგრამ მოინტერესებსა ვიქნებით ღია ამ შემთხვევაში და გამჭირვალე. წინსწრებად გამომწვევ მიზეზებზე არ საუბრობს არც როლანდ მოცრაძე, მერიის წარმომადგენელი ითხვისის ადმინისტრაციულ ერთეულში. სანამ გეოლოგების დასკვნა და შესაბამისი სამოქმედო გეგმა შედგება, ჭიათურის მერია მოსახლეობის უსაფრთხო ადგილებზე განსახლება დაიწყო. მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით ითხვისელების ნაწილი ქირით გადავიდა, ხოლო მეორე ნაწილმა ნათესავებსა და მეზობლებს შეაფარა დროებით თავი. პირველ რიგში დაიწყეთ რეაგირება მოსახლეობის გაყვანას სოფლიდან და უზრუნველყოფთ საცხოვრებელ ბინებს. ქირაობთ ქალაქში ან მეზობელ სოფლებში უსაფრთხო ადგილას. ჩვენი ამოცანა იყო პირველ რიგში, რომ ეს მოსახლეობა გაგვეყვანა უსაფრთხო ადგილას და უზრუნველყოფთ ბინი და შემდეგში ახლა გეოლოგები მუშაობენ, ექსპერტები მუშაობენ და დადებიან შესაბამის დასკვნას და არ დარჩება არავინ, რომ სულ ყოველას ექნება თავის საკუთარი საცხოვრებელი სახლი. ამ ეტაპის ეს 6 მყამს ქირეთ გაყვანილი დაანჩენი არიან ახლობლებთან ნაციებთან განაწილებული და ეძებენ საცხოვრებელ ბინას თვითონ რომელიც საწყო თუ არა ჩვენ ალტერნატიული კვარტრო და ნაკირევე ბინებში გადავლიან და შემდეგ უზრუნველყოფილი იქნებიან საცხოვრებელი სახლები. მუდმივად 24 საათის განმავლობაში მუშაობთ, აქ არის ყველა უწყება, ყველა ჩართული სამაშველო ყველა და ყველაფრით უზრუნველყოფთ მოსახლეობის უსაფრთხო გაყონა. თუ არა თქვენ თვითონ შეეკითხეთ მოსახლეობას და გაგცემ პასუხს. წინასწარ ვერაფერს ვერ ვთქვით, ვინ დაამუშავა და არ მისი ბრალია, არ ისი ბრალია, მაგას შესაბამისი სამსახურები დადებენ დასკვნას და წინასწარ ვერაფერს ვერ გავაკეთებ. სოფელ ითხვისის მკვიდრნი დარდობენ, რომ მშობლიური კერა საფრთხის შემცველი გახდა, რომ მრავალწლიანი შრომა და ძალისხმევა სახლებთან ერთად შესაძლოა ერთიანად მიწაში ჩაიმარხოს, რომ დაზიანებული გზა და დანგრეულ დაბზარული სახლები არამხოლოდ მშობლიურ გარემოსთან და მოგონებებთან აუცხოებს მათ, არამედ ოჯახის წევრებად ქცეულ მეზობლებსაც აშორებს ერთმანეთისგან. მართლა ჩემი თითებით ესე შრომით და ესე საცოდავად შექმნილი ოჯახები გვაქვს და დღეს ყველაფერი მართლა ჩამოგვენკრა, ესე რომ ვთქვა ხეშად. ხეშად კი არა, ჩავიძირეთ, რასაც თქვა, ვიძირებით მიწაში. სახლებით და ჩვენც ამ საშიშროების წინაშე ვდგევართ. მეტის თქმა არ შემიძლია, უბრალოდ არ შემიძლია რომ ვთქვა, იმდენი რამ მაქვს ალაპარაკო და იმდენი რამ არის აქ სათქმელი, მაგრამ მაგის ძალად ენერგია უკვე აღარ შეგწევს. ეხლა ველოდებით ექსპერტიზის და ანუ გეოლოგების დასკვნას და რაღა დასკვნა უნდა ამ იმას. შეიძლება სულ ჩავიძიროთ ხუთშაბათამდე, რა მოხდება კაცმა არის ის ხუთშაბათს იქნება ეს დასკვნა. ეს არის ჭიათურ მანგანუმიდან გამოწვეული. ეს ყველაფერი, ეს გრევა და თავისთავა წარმოიქმნა მეწყერული და არა მეწყერით არის გამოწვეული. აი მეწყერს რო ამბობენ, ეს ნამდვილად არ არის მეწყერით გამოწვეული. სათქველი ძალიან ბევრი გვაქვს, მაგრამ უბრალოდ თავი აღარ მაქვს რომ რამე გითხრათ და თქვენ თვითონ შეამოწმეთ, გადაამოწმეთ რა ხდება, მას გადამოწმებას აღარ უნდა აქ რა ხდება და ვითხოვთ დახმარებას, ვითხოვთ გვერდით დგომას და ეს რა ხდება და რაც მოხდა ამის სრულანაზღაურებას ვითხოვთ, რომ თავშესაფარი კი დროებით გითხრეს რომ გადავალთ ბინებში, მაგრამ შემდეგ რა იქნება? გაწყდა მიწა და ჩავარდა, ცოცხლად მარხავდნენ მოსახლეობას, ცოცხლად მარხავდნენ. ეს რო ზამთარში მომხდარიყო, ძინარი ჩაიტანდა ხალხს. დამკრა იქიდან და 1-3 მეტრი ან მეტი გასრიალდა სახლი. ყველა სახმა დაიწყო საბზარი. ყველა სახს დაეწყო და ზოგი ჩავარ იქ ცოცხლად დაიმარხებოდნენ სახში რო ყოფილიყვნენ ზემოთ. არავინ არ იცის ვინ რომელი ყანის და ნაკვეთის ქვეშ არიან. ვის რა ეკუთვნის, კომპენსაცია ეკუთვნის, რა ეკუთვნის, არავინ არ იცი, არც კანონი გვიცავს. კანონი ხო უნდა ავალდებულებდეს რა, სად გაიარა რომ მე ფრთხილად ვიყო. საფეთქებები არის. ყანებშიდაც არის, მაგრამ სად აძრებიან? ჩუმად გამოიღებენ ამ მილიონებს და შენ ორი კაპიკი რომ მოგცონი იმას არ გაძლევ. იმას მარგანეცი რო გააქვს, თანხა ხო შედის. თავრობა ხო უნდა გვიცავდეს ბანკში რო ერთი დღე გადაგიცდეს. გადასახადი, ფოსტა მოდის რო შენ გადაიხადე, წადიო და მე შენ ქვეშ
გავიარე, დაგაზიანე, დაგანგრიე, ისე უნდა მოაგვაროს მთავრობა. ჩვენი სურვილები, ჩვენი სოფელი იყო და ჩვენი უბანი. ჩვენი უბანი იყო, ჩემი ეზო იყო და ჩემი სახლი. მილიონი მიღეს ჩემი სახლი და ჩემი ეზო და ჩემი მეზობელი. ახლა კი არიან ყველა შეშფოთებულები და დარბიან და ვართ ყურადღების ქვეშ. მაგრამ ის რო გაწყდა, ის არ უნდა გვწოდნოდა, სად გაიარა. ამ სიტუაციას რაც ხდება, ტელევიზიის საშუალებით ვადევნებდი თვალყოს და დღეს ჩამოვედი პირადად და დამხვდა ურთულესი სიტუაცია. ვეს შევედი საკუთარ სახლში, რას სურათიც დამხვდა, ეს ყველაფერი არის ძალიან მტკივნეული, რადგან ამ სოფელში და ამ უბანში კონკრეტულად გატარებული მაქვს მთელი ბავშვობა, აქ გავიზარდე. Да, а ведь убрало, да, вот такое, ситуацияც ვერ ვუყრი თავს, იმდენად მტკივნეულია ჩემთვის ეს თემა. ამ სახლში გავატარე 30 წელი და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საყვარელი ადგილი არის და განსაკუთრებით დიდი მიჯაჭვულობა ამ სახლის მიმართ გამიჩნდა მამაჩემის გარდაცვალების შემდეგ, რომელიც რმათვის გარდაცვლილი არის და ანუ თითოეული კუთხე და თითოეული წერტილი მასთან იყო დაკავშირებული და ახლა განსაკუთრებით უფრო რთული არის, რადგან უკვე ნადგურდება ფაქტიურად ეს ყველაფერი და მოგონებებს შევა მხოლოდ. მე მაგალითად კომპენსაციის სახით მირჩევნია ისე იყოს სახლები და ვისურვებდი რომ ეს ჩვენი უბანი, ეს 12 ოჯახი არ დავიკარგოთ, ისევ ერთად ვიყოთ და ვფიქრობ რომ უფრო ნაკლებად მტკივნეული იქნება ეს ყველაფერი. სოფელ ითხვისის ზედა მეგრელიშვილების უბანში აქ ჟორა მეგრელიშვილის ახალ გარემონტებული სახლი იდგა. გვერდით მისი ბიზაშვილი ბორის მეგრელიშვილი ცხოვრობდა ოჯახთან ერთად. მას შემდეგ რაც ჟორას ეზოში ნაპრალი გაჩნდა, თამოწყდა და სახლი ჩაიმარხა, მან ოჯახთან ერთად ნათესავებს შეაფარა თავი. ბორისი კი ქირით გავიდა. მამაპაპისეულ უბანში ისინი ნათესავებთან ერთად მრავალი ათწლეულის განმავლობაში ცხოვრობდნენ. აი, ერთი სახლი, მეორე სახლი ვაფშე ჩასულია მიწაში. საერთოდ ვერც მოასწრო ადამიანს ცოდვა. საერთოდ ჩაიმარხა სახლი. ნახეთ, თქვენ თვითონ ნახეთ. აბრალიან მეწყეს, მეწყერი არ არის, ეს არის მაღაროსგან, ჯერჯერ მანგანეისგან გამომშეული, ვინც ამუშევინებსიო, მეტიერები. უნდათ მიაბრალონ მეწყეს. ჩემი ბიძაშვილი გასულია, შვილები გაყვანილი ყავს, გასულია, აი ეს მეორე ჩემი ბიძაშვილი ბიძაშვილთან ცხოვრობს გადასულია. ის სახლებს ჩაიძირა სულა და განაჩენი ჩვენ უბანი ესე არის, ჩვენი სახლებიც უკვე ჩვენს საში ზონაში ვართ, ცხოვრება არ შეიძლება უკვე უბნებია. მახტაძეების უბანი ეს 11 ოჯახი ისიც დაგრეულია და ასე არის. უნდა სულ ჩვენი ასახლება აქ. რა უნდა მოხდეს მაგდენი მაგის ფასი რა საგანა ბოშობადან მთელი ცხოვრება გატარებული გახადამიან. რა უნდა მოხდეს მაგ რას მოხდეს? არაფერს. ნაბიჯა, რაღაც ტალავერი ქონა ადამიანს, სუფთაც მას უბას ხოლმე. საღა არისო ტალავერი წავი და მიწაში. ჩემი დანგრეული მიწა, ჩემია ისევ სხვაგან წასვლას. ჩემი ბოშობა აქ მოკატარებული. წადი ახ საწევიდო. მან ნეულსევიდო და აი, ინა სხვა იმასევიდო. ერთად საბიჟაშვილოდან თელი. ზოგი იქცევიდო, ზოგი აქ წევიდო, არა დავკარგვე ბიჟაშვილობა და ის. გააჩერონ მაღარო, აღარ ამუშავონდოსიო. ვიქნები ვიცხოვრებისევე აქ. ამ დანგრეულ მიზანს. რუსეთის შეჭრიდან უკრაინაში 42 დღე გავიდა. ყოველდღიურად რუსული არმიის მიერ უკრაინაში ჩადენილი სამხედრო დანაშაულის დამამტკიცებელი ახალი ფაქტების შესახებ ხდება ცნობილი. რუსეთი მშვიდობიანი მოქალაქეებისა და სამოქალაქო ინფრასტრუქტურის დაბომბვას არ წყვეტს. მაგალითად, რუსეთის შემაწრწუნებელი დანაშაულებებისა და მშვიდობიანი მოქალაქეების კვლელობების ამსახველი მასალა მას შემდეგ გავრცელდა, რაც დასახლებული პუნქტი რუსეთის ჯარმა დატოვა. გასული დღეების განმავლობაში აქტიური განხილვის საგანი გახდა უკრაინის ვიცე-პრემიერისა და რეინტეგრაციის მინისტრის ირინა ვერესჩუკის განცხადება უკრაინული დაზვერვის ცნობების შესახებ, რომ საქართველოს ტერიტორიის გავლით რუსეთისთვის სანქცირებული კონტრაბანდული საქონლის მიწოდება ხდება, ორივე მხარე ერთმანეთისგან მტკიცებულებების წარდგენას ითხოვს. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ რონდელის ფონდის მკვლევართან გიორგი ბილანიშვილთან ერთად. მოგესალმებით, ბატონო გიორგი.
გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობა, მოწვევით. საღამოშვიდობისა, ბატონო გიორგი, კიდევ ერთხელ ჩვენ აი თემის შესავალში ვისაუბრეთ სწორედ იმ გავრცელებული განცხადების შესახებ, რომელიც უკრაინიდან მოვისმინეთ, რაც შეეხება ამ შემთხვევაში კონტრაბანდულ საქონლის შეტანას და საკმაოდ მძიმე ბრალდებაა და მეორე საკითხი ასევე არის ამ განცხადების მეორე ნაწილი, სადაც საუბარი იყო პოლიტიკურ პირებზე, რომლებიც არ უნდა ჩარეულიყვნენ, თქვა ამ შემთხვევაში ამ საქონლის ტრანზიტის თქვა საკითხში, ამ შემთხვევაში მესაზღვრები არ უნდა ჩარეულიყვნენ, ესეთი დავალება მიიღეს თითქოს და საინტერესოა ესეთი სიმკვეთრე, ესეთი ტიპის განცხადება რაზე მეტყველებს, რა გვითხრა უკრაინის მხარემ ამ განცხადებით და რა შესაძლო თქვა შინარსი შეიძლება გამოვიტანოთ ამ განცხადებიდან. ეს განცხადება სამწუხაროდ არის იმ უსიამოვნო ტენდენციის გაგრძელება, რაც განსაკუთრებით უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ ჩამოყალიბდა ორი მეგობრული ქვეყნის ურთიერთობებში. აღმოჩნდა, რომ არსებობს გარკვეული პრობლემები. ამ ისტორიაზე უკრაინული მხარეც საუბრობს ხშირად და ქართული მხარეც საუბრობს ხშირად. ეს განცხადება არის მაგალითად იმის გაგრძელება, რომ აქამდე ჯერ ელჩი გაიწვია, შემდეგ პრეზიდენტ ზელენსკიმ, შემდეგ საერთოდ გაანთავისუფლა თანამდებობიდან. ამას უსვამს ხაზს. ეხლა მარტო განცხადება და უკრაინის სამხედრო დაზვერვის მიერ გაკეთებული განცხადება, რა თქმა უნდა, საყურადღებოა, მაგრამ ამავე დროს ლოგიკურად უკრაინულ მხარეს უნდა კონდეს მიწოდებული ამ ფაქტის დამადასტურებელი უფრო დეტალური ინფორმაცია ქართული მხარისთვის. ქართული მხარის მტკიცებით ასეთი ინფორმაცია გაზიარებული არ არის, როგორც თქვენთვისაც ცნობილია. 5 აპრილს გაიმართა მინისტრის მოადგილის შეხვედრა საქართველოში უკრაინის დროებით წარმომადგენელთან, სადაც ეს საკითხი იყო დასმული. შემდეგ საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის დონეზე გაკეთდა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს გულისხმობ განცხადება იმის თაობაზე, რომ უკრაინულ მხარეს მოეთხოვ ეს მტკიცებულებების წარმოდგენა და მათ ასეთი მტკიცებულებები არ წარმოუდგენია. ცოტა უცნაურია ეს ყველაფერი, ანუ დაზვერვის სამსახური, როდესაც აკეთებს განცხადებას, მას უნებრივია, ანუ ნების დაზვერვის სამსახური და რომელი სამსახურიც არ უნდა იყოს და რომელი უწყებაც არ უნდა იყოს. მას უნდა კონდეს ამის დამადასტურებელი ინფორმაცია. ფაქტობრივი გარემოებების აღწერა, რაღაცა ბევრად უფრო მეტი დეტალები, ვიდრე ამ განცხადებაში იყო ნახსენები. თუ უნდა კონდეს ესეთი ინფორმაცია, შესაბამისად გაზიარებული უნდა კონდეს იმ ქვეყნისთვის და შეიძლება არა მარტო იმ ქვეყნისთვის, მისი სხვა პარტნიორი ქვეყნებისთვის, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროკავშირის, დიდ ბრიტანეთს და ევროკავშირის ქვეყნებს გულისხმობ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართული მხარე დღემდე უარყოფს აიმე ტიპის, ასე ვთქვათ, ინფორმაციის მიწოდებას უკრაინულ მხარეს. დიახ, ბატონო გიორგი, ჩვენ მოვისმინეთ ამერიკის ელჩის განცხადებაც, რომ სწორედ ქვეყნებმა და მხარეებმა უნდა ისაუბრონ ამ თემის შესახებ და გაარკვიონ. საინტერესოა ერთის მხრივ კონკრეტულად ამ მეთოდით, ამ ხერხით განცხადების გავრცელება რას ემსახურებოდა და მეორე მხრივ თქვენ საუბრის დასაწყისში ახსენეთ, რომ სხვადასხვა სახის უსიამოვნო ფაქტი დაფიქსირდა მხარეებს შორის, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში, მათ შორის ელჩის გაწვევა ქვეყნიდან. საინტერესოა, რომ ყოველი მსგავსი უსიამოვნო ფაქტის შემდეგ ქართული ოცნება გარკვეულწილად ამათუიმ გადაწყვეტილებას, ნაციონალურ მოძრაობას და მასთან უკრაინის დაახლოებას უკავშირებს. ამ კავშირზეც რო ვისაუბროთ, მიზეზები სწორედ ნაციონალური მოძრაობის პარტიასთან დაკავშირებით, რა იკვეთება და რას ნიშნავს, როდესაც ქართული ოცნება მსგავს კავშირებზე საუბრობს. დავიწყო, მინდა საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადებიდან იმ პასაჟით, რომელიც თქვენ მოიყვანეთ. საუბარი ნამდვილად აუცილებელია. ოღონდ ეს საუბარი მაინდამაინც ესე საჯარო განცხადებებით არ უნდა კეთდებოდეს. ჩემთვის აფონზე გაუგებარი იყო ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის მიერ გუშინელ პრეს კონფერენციაზე გაკეთებული განცხადება, თუმცა სწორად გავიგე ეს განცხადება ქართული ოცნება და შესაბამისად საქართველოს ხელისუფლება
ეხლა დიალოგს, ანუ ასეთ საუბარს უკრაინის მხარესთან არ მიიჩნევს საჭიროდ, რადგან თვლის, რომ ეს ვითარებას კიდევ უფრო გააუარესებს. ჩემთვის ეს აბსოლუტურად გაუგებარია, როგორც შეიძლება, რომ ესე იგი კომუნიკაციის არ ქონა გამოიწვია ჩემი აზრით ბევრწილად ის პრობლემა, ან ცუდი კომუნიკაციის ქონა როგორც მინიმუმ, თუ სხვა არაფერი არ არსებობს ახლა. ის პრობლემები, რომელიც ორ ქვეყანაში არსებობს და ეხა როცა კიდევ უფრო გაუარესებისკენ მივდივართ, იმის მტკიცება, რომ ჯობია არ ვესაუბროთ უკრაინულ მხარეს, ეს კიდევ უფრო გააუარესებს სიტუაციას, ჩემი გადასახედიდან ლოგიკას მოკლებულია. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, ნაციონალურ მოძრაობამ ის ასე ვთქვათ, ყოფილი წევრები თუ მოქმედი წევრები თუ მასთან დაკავშირებული პირები მართლაც არიან სხვადასხვა თანამდებობაზე უკრაინის ხელისუფლებაში, მაგრამ იცით როგორ არის, მთელი ამ ხნის განმავლობაში რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ყველაფერი რაც სუდი ხდება და საერთოდ ყველაფერი რაც ხდება ამ ნაციონალურ მოძრაობას ბრალდება რა, და თუ ეს ნაციონალური მოძრაობა ესეთი გავლენიანი და ძლიერია, მაშინ გაუგებარია, როგორ ვერ მოახერხა არჩევნებში გამარჯვება საქართველოსში და წააგო ყველა არჩევნები, რაც მას შემდეგ ჩატარდა. მე მგონია, რომ ეს ბრალდება ნაციონალურ მოძრაობაზე გადაჭარბებულია. ძალიან ეჭვმეპარება ეხლა, რომ უკრაინის ხელისუფლება ნაციონალური მოძრაობის ნაციონალურ მოძრაობაზე დაყრდნობით აკეთებდეს ასეთ განცხადებებს. შესაძლოა გარკვეულ გავლენას ზოგიერთ შემთხვევაში მართლაც ჰქონდა ადგილი, მაგრამ აქ ამ შემთხვევაში, როცა ეხლა ჩვენ ლაპარაკობთ თან დაზორის, სამხედრო დაზორის სამსახურის მიერ გაკეთებულ განცხადებაზე. როცა სადაზვერო უწებაზე ლაპარაკი, სადაზვერო უწებას აქ ერთი თავი დამახასიათებელი. ის არის ყველა ქვეყანაში უნდა იყოს აპოლიტიკური უწყება. რა, პოლიტიკურ განცხადებებს ის არ უნდა აკეთებდეს და დარწმუნებული ვარ, ასე არის უკრაინის დაზორის შემთხვევაში, მით უმეტეს მე რაც მსმენია და წამიკითხავს განსაკუთრებით ამ ბოლოს უკრაინის სამხედრო დაზვერვის სამსახურზე, ის საკმაოდ მაღალ შეფასებებს იმსახურებს სადაზვერო საქმიანობის წარმოების თვალსაზრისით და ეს მისის ასე ვთქვათ წარმატებული საქმიანობა დასტურდება საბედნიეროდ იმით, რაც გვაქვს უკრაინაში ბრძოლის ველზე, იმიტომ რომ დაზვერვას სამხედრო დაზვერვას ჩემი აზრით მნიშვნელოვანი წვლილი აქვს უკრაინის სამხედრო ძალების წარმატებაში. ასე რომ კიდე ერთხელ ვითხრი, ძალიან ბევრი უცნაურობა არის და გაურკვევლობა ამ საკითხის გარშემო და ერთ რამეს დავამატებ კიდე, რომ თუ კი და სავარაუდოდ ეხლა ესე ჰაერზე გაკეთებული განცხადება თუ არის უკრაინის მხრიდან, ამას საერთოდ არანაირი გამართლება არ აქვს. თუ არაფერი არ გაუზიარებიათ დიპლომატიური არხებით ქართული მხარისათვის, ესე ცოტა გაუგებარია, ცოტა კი არა, გაუგებარია ჩემთვის, მაგრამ თუ რამე აქ დამადასტურებელი ინფორმაცია, ეს მალე გამოაშკარავდება. ამას უკომენტაროდ სავარაუდოდ უკრაინის მხარე არ დატოვებს. თუ უკომენტაროდ დატოვა ეს ყველაფერი, არ მოახდინა ქართული მხარის ასე ვთქვათ რეაგირებაზე პასუხი, ეს შეიძლება ნიშნავდეს ორ ამას. ერთი, რომ მართლაც ასე ვთქვათ არაფერი მათ არ გააჩნდათ და ისე გააკეთეს ეს განცხადება, ან მეორე, შეიძლება რაღაცა ჰქონდათ, მაგრამ გაუფრთხილდნენ ამ ორ ურთიერთობებს და აღარ ასე ვთქვათ აღარ წავიდნენ გაუარესებაზე. ჩემი აზრით პირველი უფრო მოსალოდნელია ვიდრე მეორე, მაგრამ ნახოთ, უნდა დავალოდოთ ყველა. დიახ, დავალოდოთ, ბატონო გიორგი, უფრო როდესაც უფრო მეტად ნათელი გახდება ეს ვითარება და შეიძლება ბევრ კითხვას გადაცემა. პასუხი ახლა გადავინაცვლოთ ველზე, როგორც თქვენ თქვით, საინტერესოა ფრონტის ხაზზე რა ხდება. ჩვენ ძალიან ბევრ სასიხალო ინფორმაციას ვისმენთ იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინა იბრუნებს საკუთარ პოზიციებს, ათავისუფლებს არაერთ სტრატეგიულად მნიშვნელოვან ობიექტს. საინტერესოა ახლა რა ვითარება სწორედ და ასევე გავიხსენოთ ხო რამდენიმე ხნის წინ გავრცელებული პროგნოზები იმასთან დაკავშირებით, რომ თქვათ კიევის დაცემასთან დაკავშირებით, უკრაინის ბრძოლის უნარიანობასთან დაკავშირებით, თუმცა ეს პროგნოზები არ გამართლდა და სხვა შედეგი მივიღეთ. საინტერესოა ახლა რა ვითარება და თქვენი უკვე სამომავლო პროგნოზები რა იქნება უკრაინაში მიმდინარე მომენტებში. არ გამართლა ყველა ასე ვთქვათ ნეგატიური პროგნოზი, ოვეროპტი პროგნოზი, რაც არსებობდა უკრაინის ასე ვთქვათ ძალობასთან დაკავშირებით. როცი ძალობასთან დაკავშირებით რუსეთისთვის გაეწია სათანადო წინააღმდეგობა რუსეთის სამხედრო აგრესიისთვის და პირიქით ჩვენ ხედავთ საპირისპიროს. და ეს დიახ, მიუხედავისა რომ არ ვარ სამხედრო ექსპერტი, ისედაც ჩანს ნახოთ ეს ტრენდი, რომ უკრაინის კონტრშეტევების
ასე ვთქვათ, ინტენსივობა ძლიერდება და იზრდება, რაც ნამდვილად სასიხარულოა, თუმცა ამავდროულად სამწუხაროა ის, რომ რუსები გაუგონარ დანაშაულს ჩადიან ტერიტორიებზე, რომლებიც დაკავებული აქვთ და რომელსაც აბსოლუტურად არანაირი გამართლება არ აქვს და რომელსაც საერთაშორისო საზოგადოებამ სათანადო პასუხი უნდა გასცეს. ეხლა მე როგორც მეჩვენებ ჩემი სუბიექტური აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ხერსონის მიმართულებით მიმდინარეობს უკვე კონკრეტულად უკრაინული უკრაინის შეიარაღებული ძალების და თუ ხერსონის განთავისუფლება მოხდა ამ რუსი აგრესორების და ოკუპანტების ოკუპანტებისგან, ეს ძალიან მნიშვნელოვან გარდატეხას შეიტანს საბრძოლო მოქმედებებში. იქიდან გამომდინარე, რომ ხერსონს უშუალოდ ყირიმის ნახევარკუნძულისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც სამხედრო, ისე წყლის რესურსების მომარაგების თვალსაზრისით ძალიან დიდი მნიშვნელობა გააჩნია. რა თქმა უნდა, მეორე ცხელი წერტილი ჩვენ რასაც ხედავთ და ხედავთ საბედნიეროდ უკრაინელების, ასე ვთქვათ, მიღებას, ეს არის ქალაქი მარიუპოლი, რომლის აღებასაც მიუხედავად უდიდესი სამხედრო ძალების მობილიზებისა და სხვადასხვა შეიარაღების გამოყენებისა რუსები ვერ ახერხებენ. ვენ და იმედი მაქვს, რომ აქაც, თუმცა ჯერ როგორც შანს, როგორც სამხედრო ექსპერტები საუბრობენ, ძნელია სამხედრო დახმარების, კმედითი სამხედრო დახმარების აღმოჩენა მარიუპოლში გამაგრებული უკრაინული ძალებისთვის, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ესეც მოხდება და საბოლოო ჯამში იქ ამ მიმართულებაზედაც ჩვენ უფრო მეტ წარმატებას ვიხილავთ უკრაინის სამხედრო შეიარაღებული ძალების. ბატონ გიორგი, თემატურად აუცილებლად უნდა გკითხოთ ასევე ბრიუსელში ნატოს მინისტერიალის მიმდინარეობის შესახებ. როგორც მინისტერიალის დაწყებისას ნატოს გენერალურმა მდივანმა განაცხადა, მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნულ მინისტერიალს ნატოს პარტნიორი ქვეყნები ესწრებიან. ერთგვარად გვაინტერესებს, როგორც მიმდინარეობისას გაკეთებული განცხადებები, მაგალითად საქართველოს და ბოსნია-ჰერცეგოვინას გაძლიერების კუთხით გაკეთდა რამდენიმე განცხადება, ასევე ერთგვარად მოლოდინების შეჯამება, რას უნდა ველოდოთ ალიანსისგან განსაკუთრებით იმ პირობებში, როდესაც მაგალითად უკრაინის გაწევრიანება რუსეთისთვის თავიდანვე იყო წითელ ხაზებად მონიშნული. რა უნდა ქნას ამ დროს ყოველივეს ფონზე ნატომ, რა სახის გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს? დავიწყებ უკრაინით. ახლა გაწევრიანების საკითხში რაიმე გარღვევას მოლოდინი ჩემი აზრით არც უკრაინულ მხარეს ჰქონდა და არც სპას გაწევრიანების თაობაზე, ნატოში გაწევრიანების თაობაზე აქ გადაწყვეტილება არ იქნებოდა, ბუნებრივია, მიღებული ვერც იქნებოდა და არც ამ თვალსაზრისით, ამ იმ გარემოებებიდან გამომდინარე, რაც გვაქვს დღეს ჩვენ, ვერ იქნებოდა წინსვლა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ნატოს და დაფიქსირდა ის, რომ ნატოს მხარდაჭერა უკრაინის სამხედრო, არამხოლოდ სამხედრო, არამედ ფინანსური, მათ შორის ისეთი ტიპის მოწყობილობების მიწოდებით, რომელიც ქიმიური და ბაქტერიოლოგიური იარაღისგან დაიცავს უკრაინას, უკრაინელ ჯარისკაცებს, ამ თვალსაზრისით კიდევ უფრო გაძლიერდება ნატოს მხარდაჭერა და ასევე ამ ბუჩას ტრაგედიასთან დაკავშირებით დაფიქსირდა ძალიან კაფეო პოზიცია, რომ ყველა ვის პასუხისგებელია იმ ჩადენილ დანაშაულზე, ყველამ უნდა აგოს პასუხი. რაც შეეხება საქართველოს, საქართველო მართლაც მიწვეული იყო ნატოზე, ასე ვთქვათ, ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების სამიტზე სხვა არაწევ ქვეყნებთან ერთად, ეს იყო ფინეთი, შვედეთი, ბოსნია-ჰერცეგოვინა, ასევე აზიის ქვეყნები, იაპონია, სამხრეთ კორეა და ავსტრალია, თუ არ ვცდები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. რა ითქვა ახლა ნატოს გენერალური მდივნის შემაჯამებელ კონფერენციაზე? ერთგვარად პარალელი რო გავავლოთ, ხო? რა თქმა უნდა, საქართველოს და უკრაინას შორის ამ დახმარების თვალსაზრისით ვერ გავავლოთ პარალელს ობიექტური მიზეზების გამო. ერთადერთი პარალელი შეგვიძლია გავავლოთ, ყველაზე რელევანტურია ალბათ ბოსნია-ჰერცეგოვინასთან. სამწუხაროდ ისე ჩანს, გამოჩნდა ამ პრეს კონფერენციიდან, რომ ბოსნია-ჰერცეგოვინა ბევრად უფრო სერიოზულ დახმარებას მიიღებს ნატოსგან, ვიდრე საქართველო. კერძოდ, ბოსნია-ჰერცეგოვინის შემთხვევაში საუბარია მისი თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერებაზე, მაშინ როცა საქართველოს შემთხვევაში საუბარია მხოლოდ და მხოლოდ
სადაზვერო ინფორმაციის გაცვლაზე, კომუნიკაციის უსაფრთხო საშუალებებზე და კიბერუსაფრთხოების სფეროში დახმარებაზე. აქ ერთი რამე არის მნიშვნელოვანი, ნატო, ეხლა რაღაცაზე დაკმრობით ღებულობ, სხვა ამ გადაწყვეტილებას ქვეყნებთან მიმართებაში და მათ შორის პირველ რიგში ღებულობს იმაზე დაკმრობით, თუ რა მოთხოვნა არსებობს ამ ადმინისტრაციამ, მათ შორის საქართველოსაც. ეხლა თუ ჩვენი თავდაცვის შესაძლებლობები იმდენად განვითარებულია, რომ ჩვენ აი სადაზვერო ინფორმაციის გარდა, კიბერუსაფრთხოების გაძლიერების გარდა და კიდე იმ ერთი კომპონენტის გარდა, რომელიც ახსენეთ, მეტი არაფერი არ ჭირდება, ეს ძალიან სასახარულოა, მაგრამ მე არ ძალიან ეჭვმეყარე. Мне მგონია, რომ ისმენთ? Тех, тех, დაასრულეთ, ბატონო. Мне მგონია, რომ უფრო მეტი უნდა მოგვეთხოვა ამ პირობებში და არსებობდა იმის შანსი, რომ უფრო მეტი დახმარება გაეწია ნატოს ჩვენთვის. დიახ, ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. გიორგი ბილანიშვილი, რონდელის ფონდის მკვლევარი იყო. მადლობა მოწვევისთვის. კარგად ზანდებოდეთ, წარმატებებს გისურვებ და მარიამ ჩვენ შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ. ძალიან მნიშვნელოვან ჰეშტეგზე. დიახ, 10 აპრილს ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის დეფაქტო პარლამენტმა დეფაქტო საპრეზიდენტო არჩევნები ჩაანიშნა. არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ოკუპირებული რეგიონის დეფაქტო ლიდერმა ანატოლი ბიბილოვმა რუსეთის შემადგენლობაში შესვლის სურვილის თაობაზე განაცხადა. აღსანიშნავია, რომ ანატოლი ბიბილოვი პერიოდულად ცდილობს ქართული მხრიდან მომავალი თითქოს და საფრთხეებისა და პროვოკაციების საკითხის გააქტიურებას. რა გავლენა იქონია რუსეთ-უკრაინის ომმა აფხაზურ და სამხრეთ ოსურ განწყობებზე? ამ თემას მიმოვიხილავთ დავით ბრაგვაძესთან ერთად, ის საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელია. დავით შემოგვიერთდება. გამარჯობა დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავით, საღამოშვიდობისა, როგორ გესმით ჩვენი? საღამოშვიდობის, კარგად მოგესალმებით. გამარჯობა კიდევ ერთხელ. ჩვენ საუბრობთ სამხრეთ ოსეთში მიმდინარე პროცესებზე, ოკუპირებულ სამხრეთ ოსეთში მიმდინარე პროცესებზე და დეფაქტო საპრეზიდენტო არჩევნები ახლოვდება და ამის პარალელურად იზრდება რიტორიკა იმის შესახებ, რომ შესაძლებელია იქ საუბრობენ, რომ საქართველოს აგრესია, თქვათ, აგრესიული ნაბიჯები დაიწყოს ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის მიმართ. საინტერესოა, რა ურთიერთკავშირია სწორედ ამ პერიოდში და ზოგადად სამხრეთ ოსეთში დღეს რა ხდება აი ამ კუთხით? ხო, ну არჩევნები არის 10 თებერვალს ჩანიშნული, პრინციპში ალბათ კონკურენტო კანდიდატი ამ მოცემულობაში მოქმედი ლიდერი სეპარატისტული ხელისუფლების ანატოლი ბიბილოვი, რა შეეხება იმ რიტორიკას, რომელიც იქ ტრიალებს, ну ალბათ ეს სიახლეს არ წარმოადგენს არც ჩვენთვის, არც ჩვენ მაყურებლებისთვის, რომ საქართველოს მხრიდან მოსალოდნელ პროვოკაციებზე, მოსალოდნელ თავდასხმაზე სამხრეთ ოსეთში მუდმივად საუბრობენ და ეს საუბარი არ ხდება მხოლოდ იქაური ასე მართველი ძალების მხრიდან, არამედ ოპოზიციის მხრიდან. ეგრეთ წოდებას ერთგვარი კონსენსუსია ცხინვალში პოლიტიკურ წრეებში შექმნილი იმის გარშემო, რომ მუდმივად უნდა ემზადონ ასე ვთქვათ საქართველოსთან გარკვეული სამხედრო აგრესიისთვის. შესაბამისად ამ კუთხით რაც ახალი არ ხდება, განსაკუთრებით იზრდება ხოლმე ეს რიტორიკა წინასაარჩევნო პერიოდში. აქ უფრო ცოტა სხვა კუთხით არის ყურადღება გასამახვილებელი, განსაკუთრებით და ალბათ გექნებათ ამაზეც კითხვები, განსაკუთრებით არის გააქტიურებული უკრაინის ომის ფონზე საუბარი სამხრეთ ოსეთის რუსეთთან შეერთების საკითხზე. დიახ, დავით, სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით საინტერესოა, რამდენად რეალისტურია და სამართლებრივად რა სახის ძალა შეიძლება ჰქონდეს, თუ კი მოხდება, ჩატარდება რეფერენდუმი და მოხდება მსგავსი ფაქტი? ხო, სამართლებრივად არანაირი, ეს თავიდანვე შეგვიძლია მკაფიოდ განაცხადოთ, რომ ოკუპაცია აღიარებული არ ამხოლოდ საქართველოს მხრიდან, არამედ ჩვენ გვაქვს საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილებაც, გვაქვს მთელი რიგი რეზოლუციებიც, რომლის მიხედვითაც საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია აღიარებულია, რომ ეფექტურ კონტროლს ახორციელებს იქ რუსეთის ფედერაცია. შესაბამისად ვერანაირი სამართლებრივი ძალა იქ ჩატარებულ რეფერენდუმს ბუნებრივია ვერ ექნება.
თუმცა რა რუსეთი ცოტა სხვანაირად უყურებს ხოლმე ასეთ საკითხებს, ჩვენ ნახეთ კიდეც განცხადება დუმის რუსეთის სახელმწიფო სათათბიროს დსთ-ს საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარისგან კალაშნიკოვისგან, რომელიც ხშირად ხვდება ხოლმე ქართულ პოლიტიკურ გარკვეული პოლიტიკური ძალების წარმომადგენლებს მოსკოვში, რომ იურიდიულად ასე ვთქვათ ეს პრობლემას არ წარმოადგენს, თუმცა ეს არის მოსკოვის თვალთახედი. მე მაინც მგონია, რომ მოცემულ ვითარებაში, როდესაც უკრაინაში შეიძლება ვთქვათ, რომ კატასტროფა განიცადა რუსეთმა იმ კუთხით, სტრატეგიული კუთხით, იმიტომ რომ ვერ შეასრულა ის მიზნები, რაც მას იქ ჰქონდა, ეს დღეს უკვე ძალიან ნათელია. ეს არის რაღაც შეიძლება, ოღონდ ეს ცხადია, ვერ იქნება უკრაინაში განცდილი კატასტროფის საპირწონე ცხინვალის მიერთება, მაგრამ შეიძლება ამაზე წავიდეს, მიუხედავად იმისა, რომ ლოგიკურად თითქოს არაფერი მოასწავებს იმას, რომ დღეს რუსეთს რამეში სჭირდება ცხინვალის მიერთება. დიახ, დავით, აი ამ საკითხში მინდა ჩაგეკითხოთ, სწორედ თქვენ დაიწყეთ საუბარი, ერთია რეფერენდუმის გაცხადება, რომ სულ, თუმცა მეორეა რუსეთის ფედერაციის მძავობა. ჩვენ გვახსოვს განცხადება, რომ ისაუბრეს, როდესაც რუსეთთან წამოვიდა საუბარი სწორედ აფხაზეთში და ასევე სამოკუპირებულ ტერიტორიებზე, მოკლედ დაფინანსების შემცირებასთან დაკავშირებით, და ესეთი აზრიც კი გავრცელდა, თქვენ თვითონ მოიპოვეთ, ესე ვთქვათ, ხელი შეუწყვეთ ინვესტიციებს და თავადვე უნდა არჩინოთ საკუთარი თავი, მოკლედ, რომ ვთქვათ, აი ამის ფონზე ეხლა ოკუპირებული ვთქვათ საფრანგეთი რა ვითარებაშია და მარიონეტი ბიბილოვი რას აპირებს, მოკლედ, ამ განცხადებების ფონზე. ძალიან სწორი კითხვაა და ძალიან სწორი აქცენტია დასმული თქვენი მხრიდან. ეს მართლაც ასეა, რუსეთის ფედერაცია, ნუ ცოტა ცინიკურიც კი იყო ის განცხადება, რაც გავრცელა ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში, რომ რაღაც სანქცირებული რუსეთი რო აფხაზეთს და ცხინვალის რეგიონს მოუწოდებს უცხოელი უცხოური ინვესტიციების მოზიდისკენ, ეს ცოტა ირონიული ამბავიც არის. თუმცა ეს საფრთხე საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებს ნამდვილად ემუქრებათ, იმიტომ რომ აფხაზეთის შემთხვევაში 80%-ზე მეტი და ცხინვალის შემთხვევაში თითქმის 100% ადგილობრივი ბიუჯეტის ივსება დოტაციებით მოსკოვიდან. შესაბამისად, დაფინანსების შემცირება პირდაპირ ნიშნავს ფინანსურ დანაკარგებს ადგილობრივი რეჟიმებისთვის. ცხინვალის შემთხვევაში განსაკუთრებით ძალიან ცოტა ხდება ამ ფულიდან მოსახლეობაში, ეს მთლიანად ილექება ადგილობრივი კრიმინალების ჯიბეებში. შესაბამისად, რუსეთის გარკვეულ წრეებშიც, ჟურნალისტურ წრეებშიც, მათ შორის ყველაზე ცნობილი ჟურნალისტი, ასე ვთქვათ, მაქსიმ შევჩენკოა, რომელმაც პირდაპირ დასვა ეს აქცენტი, ძალიან ლოგიკური აქცენტი, რომ ცხინვალის რეჟიმის ერთადერთი მიზანი ახლა არის, რომ არ დაკარგოს საკუთარი შემოსავლები და ამიტომ სურს რუსეთთან მიერთება, იმიტომ რომ რუსეთი ვეღარ შეძლებს იმ დოზით რჩენას ამ ტერიტორიის და ადგილობრივი რეჟიმის. შესაბამისად, თუ ის აღიარებული იქნება რუსეთის ნაწილად, დაფინანსებაზე უარის თქმა მოსკოვს გაუჭირდება და იძულებულიც იქნება ეს ფინანსური წყაროები მოიძიოს. თუ არ იქნება რუსეთის ნაწილი და იქნება ეს ეგრეთ წოდებული პარტნიორი სახელმწიფო, შეიძლება დაფინანსება შეუმცირდეს. ამიტომ ეს ლოგიკა აქ არის. თუმცა აქ არის მეორე ლოგიკაც. არჩევნების წინა პერიოდში ეს თემა ყოველთვის აქტიურდება. განსაკუთრებით ბიბილოვი ამ თემის ადვოკატირება სულ ახდენს და ამ კუთხით განსაკუთრებული სიახლე არ არის. მას არჩევნების წინ დაჭირდა დამატებითი ხმების მობილიზაციისთვის ამ თემის გააქტიურება, იმიტომ რომ ეს არის თემა ცხინვალში, რომელსაც ოპოზიცია, ასე ვთქვათ, ვერ უარყოფს. ვერავინ ცხინვალში ვერ ბედავს თქვას, რომ ჩვენ რუსეთთან შეერთება არ გვინდა. შესაბამისად, ეს იყო გარკვეული თვალსაზრისით წინა საარჩევნო ტექნოლოგიების კუთხით ძალიან მომგებიანი სვლაც ბიბილოვის მხრიდან, რომ მოდი რეფერენდუმი ჩავატარო. თუმცა ერთი რეფერენდუმი უშუალოდ ამ საკითხზე ჩატარებულია ცხინვალში და ჩატარებულია 92 წელს, ან როდესაც ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა გამოცხადდა, ამ დამოუკიდებლობის გამოცხადებასთან ერთად გაჟღერდა რუსეთთან მიერთების სურვილი. ძალიან პარადოქსული ამბავია, მაგრამ დამოუკიდებლობასთან ერთად დამოუკიდებლობის დაკარგვის სურვილიც ერთი და იგივე რეფერენდუმით არის გაჟღერებული ცხინვალის რეგიონში. ამიტომ ეს არის ისეთივე ძველი თემა, როგორც თავად სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა. ამ შეგვიძლია ესე მოკლედ შევაჯამოთ. ესეთი მოტივაციები არსებობს. ერთი მხრივ ფინანსური დანაკარგების შიში და მეორე მხრივ წინა საარჩევნოთ რაღაც გარკვეული ელექტორული რესურსის მოზიდვის ფუნქციაც ქონდა ამ ყველაფერს.
დიახდავით, როგორც აღნიშნეთ, ეს არ არის პირველი შემთხვევა მსგავსი სურვილით და მოთხოვნით. აქვე აუცილებლად უნდა კითხოთ რუსეთ-უკრაინის უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე, ასე ვთქვათ, უკრაინაში ოკუპირებული ცხინვალის რეგიონებიდან სამხედროების გაგზავნისა და დაბრუნების შესახებ. საინტერესოა, რა განცხადებები გაკეთდა კონკრეტულად ოკუპირებულ ტერიტორიებზე, თუნდაც სამხედროების მხრიდან, და მეორე მხრივ ასევე საინტერესოა, რა განწყობებია ზოგადად სამხრეთ ოსეთში ამ ომში საკუთარი მებრძოლების გაგზავნასთან დაკავშირებით. კი, ეს ძალიან საინტერესო თემაა, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ ოსური ფორმირებები იბრძოდნენ უკრაინაში რუსეთის მხარეს, მათი ნაწილი დაბრუნდა, თუმცა ახლახანს გავრცელდა ინფორმაცია, რომ დაბრუნებული სამხედროების ნაწილი უკან გაუშვეს უკრაინაში. ეს არის წინააღმდეგობებით სავსე თემა ცხინვალის რეგიონის შიგნით. ეს არის თემა, რომლის გარშემოც ცადეს ოპონენტებმა ბიბილოვისთვის ხმების წართმევა. ანუ ძირითადი ბრალდება ორი ისმოდა, ერთი იყო საქართველოსთან კავშირი და ის, რომ მისი გარემოცვა ატარებს ქართულ პასპორტებს და რომ ისინი არიან საქართველოს მოქალაქეები და საქართველოს აგენტები, რა ძალიან მტკივნეული ბრალდებაა ცხინვალის შიგნით, და მეორე იყო ის, რომ კი ჩვენც ოპოზიციურად განწყობილი ხალხიც რუსებზე მეტი რუსები ვართ, ჩვენ რუსეთი გვიყვარს, გვინდა რუსეთთან შეერთება, მაგრამ გვიდგას გენოფონდის განვითარების პრობლემა, ჩვენი ახალ არ აქვს საკმარისი რაოდენობის ახალგაზრდა მოსახლეობა და ამიტომ ჩვენთვის ეს იქნება სრული კატასტროფა, რომ ჩვენი ბიჭები იღუპებოდნენ უკრაინაში და იქნება როგორღაც მოვაგვაროთ ეს საკითხი და სამხრეთ ოსეთის მოქალაქეები იქ საბრძოლველად არ წავიდნენ. ამის გამო ძახილი იყო ის, რომ მათი ნაწილი დააბრუნეს, თუმცა მერე შემდეგ არ ვიცავ, შესაძლოა რუსეთს იმდენად უჭირს, რომ ეს რაღაცა რამდენიმე ათეული სამხედროს იკოფნანს, მათთვის რაღაც გარკვეული მნიშვნელობის მატარებელიც არის, ან შეიძლება ბიბილოვი უმტკიცებს ამითი ერთგულებას რუსებს, რომლის დამტკიცებას მაინცდამაინც ძალიან აღარ ჭირდება. ამაზე დაბეჯითებით რაღაცის თქმა ძნელია, თუმცა ეს თემა არის შიგნით ძალიან მტკივნეული და ძალიან ეშინიათ ამისი, არამარტო ცხინვალში, არამედ აფხაზეთშიც. ეხლა ვიცით, რომ აფხაზეთიდან რაც ვიცით, ნაკლები ადამიანი იბრძვის უკრაინაში, თუმცა არსებობს იმის შიში, რომ ამ რაღაც სამოკავშირეო ხელშეკრულებებზე დაყნობით და სხვადასხვა იმ მექანიზმებზე დაყნობით, რაც უკვე ანუ ადგილობრივ ამ სეპარატისტულ რეჟიმებთან გაფორმებული აქვს რუსეთ, შეიძლება ოფიციალურადაც თხოვოს დახმარება და ჩართვა ამ კონფლიქტში. აქედან გამომდინარე, ეს შიშები მოსახლეობაში არსებობს და ეს არ არის პოპულარული თემა. შეიძლება ცხინვალში აბსოლუტურ უმცირესობაში არიან ადამიანები, ვისაც დამოუკიდებელი სამხრეთ ოსეთის კიდევ ჯერა, და უმრავლესობაში არიან ისინი, ვისაც სურს რუსეთთან მიერთება, მაგრამ არავის აქვს სურვილი, რომ საკუთარი შვილები გაგზავნოს უკრაინაში პრაქტიკულად ამ განცირულ ომში სასიკვდილოდ. და ამ თემის, ასე ვთქვათ, ამ თემაზე კაპიტალიზაცია სადა სამხრეთ ოსეთის ყოფილმა ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ედუარდ კოკოიტიმ, რომელსაც ასევე სურდა კენჭისყრა არჩევნებში, მაგრამ არ დაარეგისტრირეს იმის გამო, რომ ზედიზედ 10 წელი არ უცხოვრია ცხინვალის რეგიონში. ესეც რაღაცა პარადოქსული ამბავი. და საერთოდ ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ ბიბილოვი იმიტოა უკონკურენტო კანდიდატი, რომ არც ერთი მისი რეალური კონკურენტი რეგისტრაციაში არ გაატარა ადგილობრივმა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ. დიახ, დავით, ბოლო კითხვა გვინდა კითხოთ და ძალიან მოკლედ, თქვენ შეფასებაც გვაინტერესებს. ჩვენ ვნახეთ ძალიან სასტიკი და შემზარავი კადრები ბუჩაში, რომელიც ალბათ არც ერთ ადამიანს არ დაუწყება, და ამის პარალელურად ჩვენ გაჩნდა ინტერნეტის ანალოგები და გვახსოვს აფხაზეთში 92-93 წლებში მინერმოებთან დაკავშირებით აი გაგრის ფოტოები. საინტერესოა, რა ანალოგიები არსებობს ამ ორ მოვლენას შორის და რაც მთავარია, როგორ მოქმედებს რუსეთი, რა არის რუსეთის სისხლიანი ხელწერა? ეს უკიდურესად კინეული თემაა და უკიდურესად აღმაშფოთებელი ალბათ მთელი ცივილიზებული სამყაროსთვის, იმიტომ რომ ჩვენ რუსეთისგან მიუხედავთ იმისა, რომ ყოველთვის ყველაფრის მოლოდინი გვაქვს, მათ შორის არაადამიანური სისასტიკის გამოვლენების, ყოველთვის არსებობს რაღაცა, რასაც ადამიანის გონება შეიძლება ვერ გაწვდეს ამ სისასტიკეს, და ბუჩას შემთხვევა ზუსტად იყო ასეთი ტრაგედია, ალბათ ვერავის წარმოედგინა. პირველ რიგში იმიტომ, რომ არ არის
არსებობს არანაირი რაციონალური მიზეზი იმისა, რატო შეიძლება მოექცემ შვიდობიან მოსახლეობას ასე, რომ არაფერს გაძლევს აბსოლუტურად არც სამხედრო თვალსაზრისით და არც საერთაშორისო არენაზე, რომ გასაგებია, რომ ეს რუსეთის ავტორიტეტს და დღეს არსებულ მდგომარეობას უკეთესობისკენ არცვლის. რაც შეეხება ანალოგიებს საქართველოსთან, კი, ჩვენ ნახეთ შედარებებით, ფოტოებიც ძალიან გავს ერთმანეთს, ხო, რაღაც ის ეს გაგრის სანაპიროზე დატრიალებული ტრაგედიები და ასე შემდეგ, რაღაც ეს ვიზუალური მსგავსებაც ძალიან თვალსაჩინოა იმ მოვლენებს შორის. ცხადია, აფხაზეთის ომშიც, რომელშიც ოფიციალურად რუსეთი არ მონაწილეობდა, სეპარატისტული ხელისუფლების მომარაგებას, იარაღის წაქეზებას და ამ ომის გაღვივებას მთლიანად ხელს უწყობდა რუსეთი და მე მგონია, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა, საქართველოს ხელისუფლებამ პირველ რიგში ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მსოფლიოს დავანახოთ, გავაგონოთ, იმიტომ რომ დღეს ჩვენი პოზიციები ამ მიმართულებით ერთგვარად შესუსტებულია, ჩვენი ხმა თითქოს არ ისმის ამ ყველაფრის ფონზე. ჩვენ ყველას უნდა დავანახოთ, რომ არათუ 2008 წელს ჩვენ 90-იანი წლების დასაწყისშიც გამოვცადეთ ეს სისასტიკე და იმ ყველაფერში, იმ ომის დანაშაულებში პირდაპირ იყო ჩარეული მოსკოვი და ეს ქართველებს ჩვენი წილი მსხვერპლით, ჩვენი წილი სისხლით ამ ყველაფერში გაღებული გვაქვს და დღეს უფრო ხმამაღლა უნდა ვამბობდეთ ამას და უფრო კაფიოდ უნდა ვიდგეთ, როგორც ვამბობთ ხოლმე ნათელ მხარეს. მადლობა დავით გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავით ბრაგვაძე, უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა და გარაჟანდებოდეთ და ჩვენ უკვე ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ხუთშაბათს, ზუსტად 19 საათზე, ახალი თემები და ახალი ჰეშტეგებით. ნახვამდის.